გამარჯობა, დანების მოყვარულებო. ვაგრძელებთ ერთ-ერთი ვიდეოების სერიას, როგორ არ უნდა გავაკეთოთ დანა. ვიდეო მეორე. ვიდეო პირველიც ქონა, ვინც არ გვადევნებს თვალს, პირველი ვიდეო იყო გაკეთებული, პირველი დანა იყო გაკეთებული კლიბისაგან. კლიბი ჭრის ფურცლებს, ანგრევს რქებს, რკინაზეც ურტყით, თუ სწორად მახსოვს, ყველაფერს ჭრის. თოქს ვერ აჭრის, ვერაფერს ვერ აჭრის, მაყოლაფრის გარდა, ხო, თმასაც პარსავს. ამ ადგილით ლურსმანი გავჭერი ერთხელ, საერთოდ არაფერი არ დაემჩნა, ფურცელიც გაჭრა, ეს ლურსმანმა უქნა. მაგაშიც დავხელო უნდი, მოკლედ. შემიძლია გავაჭრევინო ლურსმანი, შემიძლია არ გავაჭრევინო ლურსმანი. ეგეც არის. მოკლედ, ეს იყო პირველი ვიდეო, როგორ უნდა გავაკეთოთ დანა და ესეც მეორე. გუშინ რომ მივედი უბანში, უკვე ხალხმრავლობა იწყებოდა, საღამოხანი იყო, ვაზის უბანში ცხოვრობ, ცოტა ძველი სამეზობლო გვაქვს და ყველა-ყველას ისნობს, ყველა გარეთ იყო. შემოვაყენა ბექა მანქანა, არა და ვიცი, უყურებს ბექა ჩემ ვიდეოებს, გულშევატკირობს, ხო და დამიძახა რომ მოდიო და ამოიღო ეს დანა და მაჩვენა რომ აი დანა გავაკეთეო. მოკლედ, როგორ არ უნდა გავაკეთოთ დანა, ბექა, რო წახვედი დასასვენებლად სოფელში, რო იპოვე რაღაცა ხერხი, სპირი. ხო, ხერხი სპირი არის, რავი, რელსების საჭრელი არის, ზუსტად რა ფოლადი არის ზუსტად არ ვიცი. მოკლედ, სასწაული ფოლადი არის, რელსებს ჭრის. წავიდა ბექა, იპოვა ეს და მთელი დღე ალბათ დაუთმო ამისგან დანის გაკეთებას, იმიტომ რომ არის საშინელი ფოლადი. არ იღებს არაფერი, აი მას ვლესავ აი ამ ადგილს მთელი დღე ალბათ რა. რაცა უნდა გაჭრას, ეხლა გავტესტავ თოკზე, რაცა უნდა გაჭრას ამ ფოლადმა, ხო, ვინ უნდა გალესოს ეს ხელ, მეორედ მე ამას აღარ გავლესა, ვინ უნდა გალესოს ეს დანა, აი კარგი ვიცი, ეგ ცალკე საკითხი არის. მოკლედ, ამოიღო ბექამ ეს დანა და მე სამეზობლო ჩაერია, ერთმა დაიწუნა, მსხვერვადი არის ეს ფოლადიო, კი, მსხვერვადია ეს, რაღაცა საღიაზრი მოვისმინე, თუმცა მაშინ ეგრევე მე მაქვს მაგარი დანაო, ხერხის პირისაგანო გამოჭრილიო, მე გაჩვენებთ იმასო. მე მესამე ჩაერთო, მაგისგან არაო, კლაპნისაგანო, კლაპნისაგან კეთდება მაგარი დანაო. მეოთხესაც ალბათ უნდა თქვა, რომ პალეციო, ტანგის პალეციო, მაგრამ აღარ ჩაერია ახლა, მაინც არიციანო ამათმა და ლაპარაკის თავი არ აქონდა ალბათ. მოკლედ, მთელი დღე ვლესავთ ამას, გადავლესე, გამოვიდა ბასრი, რა თქმა უნდა, გადავყევი ზეთ. სხვათა შორის ძალიან ბასრი გამოვიდა, აი, თუ გამოჩნდა. სტანდარტულად 36 გრადუსი არის გადალესილი. და რა ვიცი, ნახოთ თოკზე. იმედი მაქვს, იმედი მაქვს. ამას ვერ აჯობებს. თორე მე ის დამწუწებული რომ მყავს 20 ლარიანი ჩინური დანა, მომიწევს მე იმისი გამოყვანა. კაი, მოკლედ შემოვატრიალოთ და ნახოთ თოკზე. კაი ბატონო, მე გონი ჩანს. მოკლედ, თავი ნახოთ, რაღაცა უნდა გაჭრას, ყველა ვარიანტში უნდა გაჭრას რაღაცა, თორე რა ვიცი, მთელი დღე ვლესავ. так. დაში ვახტება. აი, სასწორი გავანულეთ. ნუ ნახევარი ნახოთ. ისეთი სიბასრია გაღებული, წესით უნდა გადაჭრას. სრიალებს, ვერ ჭრის. მეტალს არ აქვს მჭრელი თვისება, მარტინ სიტული სიმყარი აქვს. ანუ ძალიან მყარი ფოლადია, თუმცა სტრუქტურა მჭრელი არ აქვს და სრიალებს. კაი, ნახოთ. სრიალებს. ორნახევარი. მედია ორნახევარი მაინც გაჭრის. ორნახევარი ჩავარდა. აი, ორნახევარი 2200 იყოს. 2200.
ჩანს თუ აი 5 კილო ტექსიკილო კილო რატო ცოტა საშინელი ჭირა ისე ოცდაათი ერთ-ერთ ოლონზე ვართ ასულად შვიდი ვარ ოფრის. ზემო ბოლომდე გავუშვიდა. აა 7 კილო არ ყოფნის, აკლდება ცოტა. აი, თქვათ ერთი ეტალონი გაჭრა 7 კილო. ერთი ეტალონი გვაქვს. ფენზე ცოტათი უკეთესი, მეგობრებო, მოკლედ. რა ვიცი, როგორ ხების დაანგრიოთ. კი. კრევაში მაგარია. თორე ისე მსხვერპლი ფოლადი არის. სადანეთ არ ვარგა პატარა რაღაცა და ეგრევე გაიბზარება. აა ფურცელი უჭირს უკვე. ფურცელი უჭირს უკვე. გლეჭავს. კაი, მოკლედ. ის რა ვთქვათ, შედეგი. შედეგი არის ის, რასაც ადრეც ვიძახთი რა. შევეშოთ მეჯართეობას. მეტი რა ქვია ამას, ჯგუფებში მხვდება ხერხის პირები, ლაფატკის პირებში მხვდა, ნალი შემხვდა, კიდე ნალისაგან თუ გამოვაგო დანაო, ნალისაგანო. ატბოინიკის პირები. დავი, მეტი რა არის? ჯარჩი ვიქექებით, როცა არის მოგონული მზა, კარგი ფოლადები, რომელსაც ძალიან კაი მჭრელი თვისება აქვს. კარგადაც ჭრის. ადვილი დასამუშავებელიც არის, ადვილი სალესიც არის. და უბრალოდ დანიშვის არის გაკეთებული ის ფოლადები რა. არ ვიცი. ერთდანა დარჩება ესე. აი ეს არის მარტო გალესილი, მეტი აღარ გაილესო, მე ამას არ გავლესავ. დანიშვის ეს ბექა, კი მითხარ რომ ბალაკითაც ვერ შკურკაო და ვერ ლესავ, მაგრამ
აბადია მოკლედ. რაც არის ეგ არის მეგობრო. მოკლედ, ერთი ეტალონი ხერხის პირი. მადლობა.